უკვე შემიძლია შემოვიპატუჟოთ ჩვენს სტუდიაში ჩვენი სტუმარი, რომელიც მე დავაანონსე ასე გადაცემის დასაწყისში. ეს არის საქართველოს ნაკრების კალათბურთელი რატი ანდრონიკაშვილი, რომელსაც დიდი სიამოვნებით მიესალმები და დარწმუნებული ვარ მასთან საინტერესო ინტერვიუ გამოგივა. რატი, ტაილანდი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში მოგესალმებით და პირველ რიგში აი ესაც შეკითხვას დაგისვამთ. რა ეტაპზეა ახლა თქვენი კარიერა? მე დიდი ხანია თქვენ ინტერვიუ არ წამიკითხავს, არ მომისმენია და აი მაინტერესებს. აი ამ ეტაპზე კარიერის რა ეტაპზე იმყოფებით აი ამჟამად? ესე იგი, ვიმყოფები ამერიკაში, პირველი წელი დავასრულე, ასე ვთქვა, თამაშის პირველი წელი. როგორც მოგესმენება, ტრავმა მქონდა, პირველი სეზონი გამოუტოვე. ვერ მოახერხე ვერცერთი თამაშის თამაში. სრული სეზონი დამჭირდა ამ ტრავმის მორჩენისთვის, ასე ვთქვა, 12 თვე და ახლობი 11 თვე დამჭირდა რეაბილიტაცია, რომ სრულად გამელო და მომერჩინა ბოლომდე. ერთი სეზონი ჩავატარე, არც ისე დამაჯერებელი იყო ჩემი აზრით, მაგრამ რა თქმა უნდა, თითოეული ბევრს მოვითხოვთ ჩვენი თავისგან. ეხა ვემზადები ამ ზაფხულს, ჩავატარო ნაკრებთან ერთად რამდენი თამაშის იქნება შესაძლებელი იმდენი და რა თქმა უნდა, შემდეგ წელს ბრუნდები იგივე ადგილას, რომ დაუნტკიცო, რომ უფრო და უფრო მეტი შემილი. ხო, თქვენ ხვით რომ არც ისე დამაჯერებელი თუ საკუთარი შეფასება და თავად ფინალის შტაბმა როგორ შეაფასა თქვენი გამოსვლა? რა თქმა უნდა, იმ ტრავმის მერე რომ გამოდიხა, რაც მე დამე მართა, არც ისე მარტივი არის, პირდაპირ ჩარჯდე, ასე ვთქვათ, იგივე თამაშის სტილში და რითმში. აქედან გამომდინარე, თითოეული შემოწმული ხდებოდა რა პროცესსაც გავდიოდი ამ ერთ წლის განმავლობაში. და რა თქმა უნდა, მოთხოვნილებები ჩემი აზრით, ჩემს მიმართ არ იყო ისეთი, როგორიც იქნებოდა, რომელიც ტრავმა არ დამართნოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, მოხდა. აქედან გამომდინარე, ჩემი წვრილები საკმაოდ კმაყოფილნი იყვნენ, რა თქმა უნდა, უკეთესით შეიძლებოდა, მაგრამ უარესით შეიძლებოდა. ზუსტად ესე უყურებდით ზუსტად ამ სიტუაციას იქ და ერთი სული აქვს, რომ ჩავიდე ზაფხულში და უკეთესი სეზონი ჩავატარო შემდეგ წელს. დაახლოებით სტატისტიკა რა იყო თქვენი? სიორტე როგორც არც ერთხელ არ შემიხედავ ჩემი სტატისტიკისთვის და არც მოგატყვე, განსაკუთრებული არაფერი არ იქნებოდა. უფრო ისეთი სეზონი მქონდა, სადაც გუნდისთვის უფრო. ხო, აი ტრავმა ახსენეთ რამდენჯერმე და ახლა უკვე როგორ არის, სულად აღდგენილია კონდიციები და სულ ფიზიკურ ფორმაში ხარ? სულად აღდგენილი არის ყველაფერი, ოღონდ რაც არის თანდაყოლილი ამ ტრავმასთან, ის არის, რომ ყოველ დღე არის, ასე ვთქვათ, რეაბილიტაციას გადიხარ შენს თავთან, იმიტომ რომ სულ გახსოვს რომ ეს მოდულების უფლება არ გაქვს. და მოდუნების უფლება რა თქმა უნდა არ გაქვს და უფრო მეტი სავარაუდოდ უფრო მეც ხო შენ თავს ვიდრე თხოვდი ამ ტრავმამდე, რაც შეიძლება იყოს თქვა 20 წუთით ადრე დაწყება და მუხლის გახურება და აი გაწელვები და რაღაცები, რასაც სხვა მოთამაშე სავარაუდოდ ვისაც არ ქონია ეს ტრავმა არ შვება. შეიძლება თქვენ გუნდზე მოგიყვეთ უფრო დაწვრილებით, რა გუნდია, რა მიზნები აქვს, როგორ თამაშობს? დიახ, საკმაოდ დამაჯერებელი წელი ქონდა ეხაც იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ახალგაზრდა გუნდი ვიყავით. სულ რაღაც ორი, ასე ვთქვათ, სინიორი, რასაც ქვია, მოთამაშე, რომელიც 4 წელი ან 5 წელი იყო კოლეჯების ლიგაში, სულ ორი გვყავდა ესეთი და დანარჩენი ვიყავით, ასე ვთქვათ, ფრეშმენები. ფრეშმენი არის მოთამაშე, რომელიც თამაშობს თავის პირველ წელს. გავედით რაუნდ 32-ში, რაც საკმაოდ დიდი მიღწევა არის თან ესეთი ახალგაზრდა გუნდისთვის. და შემდეგი წლისთვის კონკრეტულად აი ამ მომენტში დღეს გამოვიდა, ასე ვთქვათ, ისია გუნდების, რომლებსაც შეუძლიათ რომ მოიგონ შემდეგი წლის მთავარი ტურნირი, რაც არის March Madness-ი და მაქსიაში ვართ მეხუთე ადგილზე ეხა. რაც ყველაზე მაღალი ჩვენი კოლეჯის ისტორიაში ყოფილა მე7-ე, ოღონდ გუნდს ყავდა სუ სინიორები. მე4 წლის მოთამაშე იყო სათითაოდ ყველა და ეხა ჩვენ ვართ მეხუთე ადგილზე ამ შემადგენლობით. რაც საკმაოდ, რა თქმა უნდა, დიდი მიღწევა არის, მაგრამ ასევე мотиваცია არის, მოდუნების უფლება არ გაქვს. ხო, რა თქმა უნდა, ამერიკაში არის საკალათბურთო იერარქია, ხო? სასკოლო ლიგა, სტუდენტური ლიგა, NBA. უფრო გაგვარკვია, აი რა საფეხურზეა თქვენი გუნდი და აი იქაც დაყოფებია სასკოლო და სტუდენტური ლიგებში. აი როგორ არის ეს უფრო დაწვლილებით? კოლეჯის დონეზე, ანუ კოლეჯს აქვს ძალიან ბევრი დონე. არის პირველი დივიზიონი, მეორე დივიზიონი, მესამე დივიზიონი. შემდეგ მოდის junior college-ი ქვია. საუკეთესო არის პირველი დივიზიონი და პირველ დივიზიონში არის თუ არ ვცდები 32 ლიგა არის. და 32 ლიგიდან 5 ან 4 არის ხოლმე სუ საუკეთესო. ამ 5 და 4 ლიგას ეძახიან power 5-ი ქვია.
რომელიც სუ არის დაკომპლექტებული დაახლოებით 5-იან მინიმუმ 6 გუნდით, რომელიც გადის March Madness-ზე. წელს საუკეთესო მაჩვენებელი დადო ჩვენზე პირველ ადგილზე, რომელიც იყო იმ ლიგამ, რომელიც არის ACC-ის ლიგა და მეორე საუკეთესო მაჩვენებელი დადო ჩემმა ლიგამ, რომელიც არის Big East-ის ლიგა. გასაგები. კარგი, მიზანი რა არის თქვენი ამერიკულ კალაბურში და სადამდე აპირებთ მისვლას და რა არის ოცნება საბოლოოდ თქვენი? რა თქმა უნდა, ოცნება იქნება გამარჯვება, რაც ჩემს სკოლას ჯერ არ გაუკეთებია. და მიზანი იქნება, რაც შეიძლება სუმაგას ვიძახი მე მთელი ჩემი კარიერა, რომ მიზანი სუ არის, რაც შეიძლება მეტი თამაშის მოგება. იმიტომ რომ ჩემი აზრით, როცა იტყვი კონკრეტულ რაღაცას, სუ რო იყოს ნახევარფინალში მოხვედრა, ფინალში მოხვედრა, მე რო ვერ მოხვდე, ადამიანი მოვა და გეტყვის, რომ აი ხო შეგპირდი. ამიტომ სუ ვიძახი, რომ სავარაუდოდ ჩვენი მიზანი არის, რაც შეიძლება მეტი თამაშის მოგება და ის ტალანტი, რაც გვაქვს და იმ მომზადებას, რასაც გავივლით ამ ზაფხულს, დარწმუნებული ვარ, რომ და ვიქნები, რომ საკმაოდ მაღალ ეტაპამდე ავალთ. აი, რამინდა გითხოთ, აი დამწყებ კალაბურთელებს, რომლებიც აი დღეს საქართველოში ვარჯიშობენ, თქვენ არჩევა როგორი იქნება? ამერიკაში თამაშის გაგრძელება და სწავლა კალაბურთის თუ ევროპა არჩიან? აი თქვენი აზრით როგორ ჯობია და საერთოდ აი პირობები როგორია თქვენი? მხოლოდ კალაბურზე ფიქრობ თუ არის კიდე რაღაც სხვა პრობლემები და ცოტა შეიძლება გაგიჭირდეს იქ წასულ ადამიანს? პირველ რიგში იმ ახალგაზრდას, ვისაც უნდა სადმე წასვლა, სულ ერთი არის სად. დაუსვამდი იმ კითხვას, რომ ხდება თუ არა სადმინის და ხდება თუ არა, რომ იქ წასვლით, იმ ადგილზე წასვლით, სულ ერთია სად არის, რამდენ რაღაცაზე იძახი უარს. ამერიკა კიდე ბევრად უარესი არის მაგხნე ვიდე ევროპაში წასვლა, სულ ერთია სად. მაგრამ თუ ბოლომდე ხარ დარწმუნებული, რომ ეს გზა არის შენი გზა და მზად ხარ, რომ დათმო ის კარგი რაღაცები, ასე ვთქვათ, რაც შენს ოჯახთან ერთად არის, შენს კომფორტი. დიახ, კომფორტის ზონიდან თუ ხარ მზად, რომ გამოხვიდე, რა თქმა უნდა, ორივე ადგილი იქნება ძალიან კარგი. იქ უკვე არჩევის დროს დამოკიდებული არის თვითონ როგორი მოთამაშე ხარ. იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი მოთამაშე, რომელიც ვერ მოერგება ამერიკას, მაგრამ ძალიან მაღალ და კარგ დონეზე ითამაშებს ევროპაში. ეგ არ ნიშნავს, რომ ცუდი მოთამაშე ხარ ან კარგი მოთამაშე ხარ. უბრალოდ ეგრე არის აწყობილი. იქ ძალიან ფიზიკური ლიგა არის. ყველგან საერთოდ ამერიკაში, არა მარტო ჩემ კონფერენციაში, საერთოდ თლიანად მაგაზე არის აწყობილი ამერიკული თამაში. აი ჭიდაობა, რასაც ქვია, ჯარიმებს არ უსტუენენ იმდენად ხშირად. ორივე შეგიძლია ჩემი აზრით, რომ გამოია, რომ მე გამოვლილი მაქვს ევროპაც და წასული ვარ ახლა ამერიკაში. აი ეგ არის ჩემი აზრით ის კითხვა, რომ მზად თუ არ ხარ, რომ შენი კომფორტის ზონიდან გახვიდე და აი პირობებს რაც შეეხება, ამერიკა არის მაგით ჩემი აზრით პირველ ადგილზე არის. სადაც არ უნდა წახვიდე, პირობები არის ძალიან მაღალი. უნდა კონდეს ის გააზრებული, რომ შენ გუნდს უნდიხარ თუ არა. აი ეს არის ჩემი აზრით თავარი კითხვა. იმიტომ რომ გუნდს თუ არ უნდიხარ, არც პირობები არ გექნება კარგი, არც ტრენერი არ მოგცეს ის მოგაქცეს ისეთ ყურადღებას, როგორც საჭირო არის, ან ყოველ შემთხვევაში როგორზეც ფიქრობ, რომ იმსახურებ. მაგრამ თუ ატყობ, რომ ის ტრნელი ის ადგილი არის იმაზე აწყობილი, რომ აი დაგეხმაროს რა კალათბურთის მხრივ განვითარებაში, ძალიან მაღალ დონეზე არის ამერიკა. როგორც იკითხეთ, ჩემი ადგილი, მე სადაც ვცხოვრობ, ძალიან წყნარი ადგილი არის. 1, 2 ან 3 ადგილი თუ იქნება, სადაც შეძლებ რომ მეგობრებთან ერთად დაჟდე, აქედან გამომდინარე ერთადერთი რაზე სტუმრები ნაკლებია, ესე იგი სტუმრები ნაკლებად არის. მე ვიყავი ჩემ მეგობრებთან ჩასული, რომელიც ასევე თამაშობენ კოლეჯებში და აი მაგალითად ერთ-ერთ ქალაქში, სადაც ვიყავი ატლანტაში, არ ჩერდება ქალაქი, აი მართლა სუ კლუბები და სუ გართობა და იმდენად ვერ კონცენტრირდები კალათბურთზე, რამდენადაც კონცენტრირდები ჩემ პატარა ქალაქში, სადაც კალათბურთის გარდა და რეალურად სპორტის გარდა არაფერი არ ხდება. ჩვენი ადგილი პლუსი. ჩვენი ადგილი აღმოჩენილი. კი, ბატონო, ძალიან კარგი და საერთოდ იქაურ ქართულ კალათბურთელთან ვისთან გაქვთ კონდა მეგობრები? ვინმე თუ არის ქართველი, რომელიც თამაშობს ამერიკის ლიგებში, ყველასთან ძალიან ახლო კონტაქტი გვაქვს. რა თქმა უნდა, ისიც ეხმარება, რომ უმეტეს შემთხვევაში ჩვენ როცა ფეხზე ვართ იქ, აქ ჩვენ ჩემს მეგობრებს ძინავთ. აქედან გამომდინარე, უფრო და უფრო გახშირებული კონტაქტი მაქვს იმ გუნდელებთან, თუნდაც ვისთან ერთად მითამაშია ნაკრებში, მაგალითად ალექს მერკვილაძე, საბა გიგიბერია, ცოტნე წარციძე,
დათა კაკოშაძე, ესე პირდაპირ ვინც მახსენდება, ის გვაქვს შექმნილი ასე ვთქვათ group chat-ი რაც არის და სულ ყოველდღე ვლაპარაკობთ უყვებით ერთმანეთის ამბებს და ძალიან დაუახლოვდით კიდე უფრო რა თქმა უნდა ბევრჯერ გვითამაშია ერთად ნაკრებებში და ძალიან კარგად ვიცნობდით ერთმანეთს რაც გვეხმარება ასე ვთქვათ ცუდი დღე თუ გვაქვს ან კარგი დღე ერთმანეთს უყვებით და ეგრე ვიმარტივებთ ცხოვრებას ძალიან კარგი ნელ უნდა გადავიდეთ ახლა ჩვენ მთავარ ამბავზე რომელიც ელოდება საქართველოს ეს არის ევრობასკეტი ყველა ცხოვრობს ევრობასკეტი თქვენ ცოტა ხნის წინ მახსენეთ რომ ყოველთვის მითქვამს რომ ჩემი მიზანია გამარჯვებები გვექნება ბევრი გამარჯვება ევრობასკეტზე შეპირებას არ გავაკეთებ რა თქმა უნდა ეგ ჩემი საქმე არ არის ჩვენი მწვრთნელი გააკეთებს მაგას და რაც არის საჭირო იმას ერთი რაც ვიცი რომ ბიჭები ძალიან მზად ვართ. ერთი სული გვაქვს, როდის დავიწყებთ მომზადებას. იმედი გვაქვს, რომ სრული შემადგენლობით ვიქნებით. ისევე ჩემი სალაპარაკო არ არის, ამიტომ ზუსტ პასუხს ვერ გაგცემთ, ვინ იქნება და ვინ არა. მაგრამ რა თქმა უნდა, შემართება ჩვენი მხრიდან ისეთი არის, როგორც არასდროს არ ყოფილა. კარგი შანსი გვაქვს, ასე ვთქვათ. ჯგუფიც ნახეთ, საკმაოდ ძლიერი ჯგუფი არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ხდება ევრობასკეტზე. ევრობასკეტზე არ გადის სუსტი გუნდი, ყველა დაახლოებით ერთი დონის არის და სავარაუდოდ გადამწყვეტი მანდრაც არის მომზადება და რა თქმა უნდა, ვის უფრო მეტად უნდა მოგება. ხო, და რა თქმა უნდა, ხა თქვენ ბევრი გაგიცდათ ყოველთვის მოიაზრებოდით საქართველოს ნაკრების კალამბურთელად და აი ბოლო პერიოდში ზუროსთან კომუნიკაცია ხშირი ჰქონდათ თუ არა? დაახლოებით ორ კვირაში ერთხელ ლაპარაკობდით წლის განმავლობაში ჩვენს მწვრთნელთან რა თქმა უნდა სულ მკითხულობდა როგორ ვარ, როგორ მიდის საქმეები, თვითონაც ხედავდა რომ დავიწყე თამაში, თავრავდოთ როგორ იყო ყოველ თამაშზე ოდნა უფრო მეტი სათამაშო დრო მქონდა, რა თქმა უნდა უხაროდა და აი ჩამოსვლამდე ცოტა ხნით ადრე გავესაუბრე, მოუყევი ჩემი გეგმები და აი ველოდები, ეხა როგორც ვიცი, ევროლიგის ფინალზე არის და რო ჩამოვა საქართველოს თუ ჩამოვა, შევეცდები რომ შევხვდე ჩემ წასვლამდე. ძალიან კარგი. და ნუ ბოლოს, რა თქმა უნდა, უნდა ვისაუბროთ ამერიკაში დაუბრუნდეთ და NBA-ს სეზონის დასკვნით ნაწილზე. აღმოსავლეთი დასავლეთი ფინალი, აქეთ ბოსტონი მაიამი, აქეთ Golden State-ი Dallas-ი. საერთკენი ხრება თქვენი სიმპათია? ჩემი სიმპათია მხოლოდ ამხოლოდ იმიტომ იხრება მაიამისკენ, რომ ჩემი ბავშვობის ასე ვთქვათ კულტად და კერპად თავდა დუეინ ვეიდი. დუეინ ვეიდი იყო ჩემთვის აი დასაწყისი და დასასრული. სუმის ვიდეოებს უყურებდი და ძალიან მომწონდა როგორც თამაშობდა. რა თქმა უნდა, აღარ თამაშობს დუეინ ვეიდი, მაგრამ იმასაც ვიტყვი, რომ საერთოდ არ უყურებ NBA-ს კალბურს. ჩემი აზრით აი ძალიან კალათბურთის მხრივ გადაუხვიეს და უკვე არის შოუ ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, სუ ჩატენვა და სამქულიანები, რაც მე დიდად არ მომწონს, მაგრამ მაიამის თამაში სუ ვცდილობ რომ უყურო, ეხა ღამე არის ხოლმე აქ, არ მიყურებია, მაგრამ სხვათაშორის ჩემი გუნდელებიც მაიამის გულშემატკივრობენ და ჩემი აზრით მაიამი გამარჯვებს მარტო იმიტომ, რომ თამაშობენ იმ კალათბურთს, რასაც ქვია გუნდური კალათბურთი და კომბინაციებს აკეთებენ, დაცვას კარგად თამაშობენ, ძალიან მაღალი დონის თვნელი ყავს და იმედი მაქვს რომ მაიამი შეძლებს. ხო, ამაზე არ დაფიქრებული ვარ. მე შეიძლება მაიამის ხარეს გადავიდეთ Golden State-ისკენ, მაგრამ მე Steph Curry მიყვარს და იმიტომ. რატი ძალიან დიდი მადლობა. მე იმედს ვიტოვებ რომ როცა მოახლოვდება ევრობასკეტი და თბილისში უფრო ხშირად იქნები, კვლავ გვეწვევი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ინტერვიუ გამოვიდა ჩემი აზრით. წარმატებებს გისურვებ საკლუბო დონეზე, სანაკრებო დონეზე.